გავიგე სარკეში გაჩითულხარ მომიძმაო. კი, ეგრეა. რაპონჩი გაიჩი. რაღაც მაღალ ტექნოლოგიური პროექტის სახევარ ძმაო. მე ვერ გავჩითაო. მეც მინა სარკეში. ამბობენ გაიპონტე. ეგ ლევანს უნდა კითხო. ვის? ლევან ბახიას. ლევან. შემომხედე. მე ვარ ყველაზე მაგარი. ნამდვილი ყერებიანი კატა. მე შემიძლია სიმღერა, ცეკვა, ჯამბაზობა, მაიმუნობა. ყველაფერი შემიძლია, ლევა. მიმიღე და არინანე. თუ ამ წوانه ხახმა გამართლა, მეც გავამართლებ. მე უფრო მაგარი ვარ. მე ძალიან მაგარი ვარ. ძალიან მაგარი. კარგად შემომხედე.